M კვადრატი წარმოგიდგენთ თანამედროვე და ინოვაციური ფორმატის უბანს M კუბის აბურთალო. კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურა, სიმწვანე, დაცული და ლაღი ატმოსფერო. გარემო, შექმნილი თავისუფალი, კომფორტული და მრავალფეროვანი ცხოვრებისთვის. ადგილი, რომელიც გაძლევთ საშუალებას იურთიერთოთ საინტერესო ადამიანებთან. გაატაროთ დრო თქვენს პატარებთან ერთად. და ყოველდღიურად მისდიოთ ცხოვრების ჯანსაღწევს. თითოეული ბინა ჩაბარდება დასრულებული რემონტით, სამზარეულოთი და ჩაშენებული ტექნიკით. M კუბის აბურთალო. ბინა, რომელსაც მთელი უბანი მოხვდება.